მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. ასეთ თემაზე, მისი გეგმები თქვენს მიმართ, რა აქვს ჩაფიქრებული ამ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ, შევხედოთ, მისი გეგმები თქვენს მიმართ, საუბარია პირად ურთიერთობაზე. Ჯერ ქალბატონებისთვის შევეკითხოთ და შემდეგ მამაკაცებისთვის, იმიტომ რომ მამაკაცებსაც აინტერესებთ ეს თემა. მისი ჩანაფიქრი თქვენს მიმართ, ქალბატონებისთვის პირველი ვარიანტი. ესე იგი ორი ვარიანტი იქნება ჯერ ქალბატონებისთვის, მერე მამაკაცებისთვის. როგორ ხედავთ თქვენ ახლა ამ ურთიერთობაში ვნახოთ, შევეკითხოთ. Როგორ ხედავთ ამ ურთიერთობაში? Რა კარგი ურთიერთობა ჩანს? Ძალიან ძალიან დიდი ბედნიერება ჩანს აქ. Ნახეთ, ათიანის მონეტები. ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც აი წინა პერიოდი ოჯახის შესაქმნელად. Ძალიან აი რო გასერიოზულდება ისეთი ურთიერთობა ჩანს. აი ეს სიგნი, რომელიც თქვენთვის ჯერ უცნობია, ეს არის ინფორმაცია. Ანუ ჩვენ ვსაუბრობთ პიროვნებაზე, რომელიც თქვენს მიმართ არის ასე კარგად განწყობილი, რომ ჯერ კიდევ მთლიანად არც კი იცით, თქვენ იმდენად კარგად არის განწყობილი. Ჯერ გაგვირდებათ, გაგვირდებათ, რომ შეცდომა არ დაუშვას. აქ თქვენც არ უნდა დაუშვათ შეცდომა, იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერმა თქვენმა გამონათქვამმა, თქვენმა საქციელმა, თქვენმა ქმედებებმა და თქვენმა ნაბიჯებმა უკან დახიოს ეს პიროვნება. ვნახოთ აბა შემდეგ გაგრძელება. Გაგრძელება ამ სიტუაციის და ეს იქნება თქვენთვის გაფრთხილება. Ну, ესე იგი, გადასარევი ინფორმაცია მოდის. ჩვენ ვსაუბრობთ სიტუაციაზე, პირად ურთიერთობაზე, რას აპირებს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ, ქალბატონებისთვის. Რას აპირებს ჩაფიქრებული პიროვნება? ზედიზედ ამოვიდა ორი არკანი, გაბრწყინებული, ბედნიერზე ბედნიერი. Ჯერ ათიანის მონეტები ამოვიდა, შემდეგ ტუზი ამოვიდა, ტუზის აი ეს მზე. მზე არის უზარმაზარი ენერგია, რომელიც გარეშე საერთოდ ცოცხალი ორგანიზმი არ იქნებოდა ხო პლანეტა დედამიწაზე. Და რაც შეეხება ტაროს და ორაკულში, მზის ენერგია ეს არის ბედნიერება, ბედნიერების მომტანი. აი ნახეთ, აქ ჩანს გზა. Აქ ჩანს გზა, ორი გზა თქვენ წარმოიდგინეთ, ორი გზა ჩანს. Შეიძლება ორი ვარიანტი იყოს თქვენ ცხოვრებაში, აი ასეთი სერიოზული, მაგრამ აქედან ერთ-ერთი უფრო სერიოზული, რომელიც მიგიყვანთ ტაძრამდე. Აბა ვნახოთ, პერსპექტივა, ტაძრამდე მისვლის პერსპექტივა, ქალბატონებისთვის ვსაუბრობ. Ტაძრამდე მისვლის პერსპექტივა მეთქი, ვახსენე ტაძარი, მაგრამ თუმცა რაღაც ესეთი ციხე კოშკი ამოვიდა, ნუ ნაგებობა, ხო? ნაგებობა და ამავე დროს 1+9, ეს არის ნუმეროლოგიის მიხედვით, ეს არის 10, 10 გვაძლევს ეს ციფრი, 10 კი არის ახალი პერიოდი, ახალი ციკლი თქვენს ცხოვრებაში. რაღაცა კარგი მოხდება საღამოს გზაზე, ან ღამის გზაზე, ღამით. Ღამის საათებში მოხდება ეს, არ ვიცი, გამჟღავნება ამ გრძნობების, ამ ჩანაფიქრების თუ რა არის, ყოველ შემთხვევაში თქვენს მარტოობას დაესმევა წერტილი. Აბა ვნახოთ, კი ბატონო, ვთქვი ეს სიტყვები, თქვენს მარტოობას დაესმევა წერტილი. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენს მარტოობას დაესვას წერტილი? ვნახოთ. კი ბატონო, თქვენი წარსული ცოტა არ მომწონს, წარსული არის ძალიან დამთრგუნველი, ძალიან ფიქრიანი, ძალიან პრობლემატური და თქვენ აი ამ წარსულიდან გადაუხვევთ მომავლისკენ. მომავლისკენ და ეს იქნება ჰარმონიზირებული პერიოდი. ვნახოთ, ჰარმონიზირებული პერიოდი. რამდენად არის პერსპექტივა, რომ იყოს ეს ბედნიერება? მაცნე მოდის თქვენკენ, ნახეთ, ერთიანი, ნუმეროლოგიას მიხედვით შეხედეთ, ნახეთ, ერთიანი, ყველაფრის საწყისი. რაღაცა ახალი იწყება, მაცნე, რომელიც მოდის მამაკაცის სახით, ან შეიძლება ეს იყოს ინფორმაცია მამაკაცური ენერგიით, მამაკაცისგან წამოსული, რომელიც კარგ ამბავს გამცნობთ. კარგ ამბავს, რაც არის დაკავშირებული ფუძესთან, ოჯახთან და არ არის გამორიცხული, რომ უძრავ ქონებასთანაც.
საუბრობ ქალბატონებისთვის. Მისი ჩანაფიქრი, მისი გეგმები თქვენს მიმართ. Გეგმები არის ასეთი და ზოგადად შევხედოთ თქვენ ორს მომავალში. Და ამოვიდა ესეთი არკანი. Mă gândesc că dacă trăim, când stăți în mijlocul arcanei, când stăți în mijlocul arcanei, aravitari, damontajeba, videosi, aravitari, chat, oba arcanei, bizar, aravitari, ragaț, galamazeba, ac adgili aragusam, dacă vor ragațas, când stăți în vigațe, bis informația, mumat odat arom, da, meț, gabedine rebuli, vor am informații, timitorov, gznoprum, când schi hariat. Mă gândesc că e hutebit, când ors, credat ai ac. Uzarmazare siharuni, kalbatonebistvis. Rad sheheba kalbatonebs aseti zalyan zalyan kargi informatsia movida. Me minda ro ak gachvenot da shevkra programa. Shegizliat es daskrinot, sheinakhot es programa tkventvis. Mobilushi sheinakhet zalyan zalyan iset mikutul adgilas, sadats aravis ar miuzdeba kheli da კარგი იქნება თუ თქვენც არ შეხედავთ და თქვენც თუ დაგეკარგებათ, იმიტომ რომ ეს პროგრამა მუშაობს, აი ასეთნაირად თუ არ მიაქცევთ ყურადღებას. Ეს არის ფენშუის პრინციპი. Შეინახეთ სადღაც სივრცეში ან Google-ის სივრცეზე შეინახეთ ინტერნეტში ან მობილურში სადმე ან კომპიუტერში რომელიღაცა ფოლდერში ისე რომ არ ნახოთ და ეს იყოს შენახული იქ. Შემდეგ გადავიდეთ მამაკაცებზე, ხო? Მამაკაცებსაც სურთ ბედნიერება, რა თქმა უნდა, საც კი არა და მამაკაცებს სურთ ბედნიერება. Ვნახოთ. Მამაკაცების გარეშე ჩვენ ცხოვრებას აზრი არ აქვს და მამაკაცებისთვისაც ჩვენს გარეშე არ აქვს აზრი ცხოვრებას. Იმიტომ რომ ღმერთმა ასე შექმნა ჩვენ დედრი და მამრი. Samqaro asea moqopili asea moqopili samqaro Aba vnakhot mamakatsebistvis gashla ras fikrobs tkveni chapikrebuli pirovneba tkvenze ra gegmebi aqs tkventan mimartebashi shekhvedot Ras fikrobs shekhvedraze fikrobs da itsit raze nakhet Nahet Jeret is Musa Neliet Kwen Surtier Tobashi Ragatsa Kargi, Shelliba it was Ragatsa periodi condat Kwen conflict uri situatia, rom arizo di trugur mokceuli avit gamusavals etzept, magram gamusavali gamuchindeba, nahet sociomidan, anshelliba socialur xelidan, mohtes Kwen Urtier Tobis, Achtgena, Ragatsa informatiulat, aise mizer mozeri trugur hark, argatvar. Შეროგორ ხარ, მეც კარგად ვარ. Რას აპირებ? Ну არაფერს. Მოდი დღეს შევხვდეთ ერთმანეთს. Კარგი. Აი ასე გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა. Და ვნახოთ ახლა შემდეგ. Შეხვედრა. Როგორ ხედავთ შეხვედრას, თქვენ შეხვედრას? Თქვენ შეხვედრას როგორ ხედავთ? Აი ნახეთ, ბედნიერება. Კი ბატონო, შეხვედრას მოაქვს ბედნიერება, მაგრამ რომელიღაცა მხარე, მე მგონი უფრო თქვენი, იმიტომ რომ აქ მამაკაცური ნიშანი ამოვიდა, რაღაცას ვერ პატიობთ თითქოს. Თქვენს პარტნიორს რაღაცას ვერ პატიოთ, რაღაცა წენა გაქვთ. Განთავისუფლდით ამ წენისგან, წინააღმდეგ შემთხვევაში ურთიერთობის გაგრძელებას რა აზრი აქვს, ხო? Შეიძლება რაღაცა გახსოვთ მისგან, რაღაცა საწენი, მაგრამ მოდით, აპატიეთ, მიუტევეთ, ვინაიდან თქვენ ხომ გიყვართ ის. Ამიტომ როცა არის სიყვარული, ამიტომ ყველაფერს პატიოთ ჩვენ ერთმანეთს, ხო? Სიყვარული ისეთი გრძნობა აღმატებული ყველაფერზე. Ყველაფერზე აღმადებული, შურზე, ბოღმაზე, ანგარიშ წორებაზე, ღვარძლზე, ყველაზე მაღლა დგას სიყვარულის გრძნობა, სიყვარულის ენერგია, ის იმდენად მაღალ სიხშირეებიანი ენერგია, ღვთიური ენერგია, ღვთიური, ნუ რაზეა საუბარი, სიყვარულით ყველაფერს დაძლევთ, ყველაფერს აბსოლუტურად. Ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Რაც უნდა იცოდეთ. Akats amovida igivi arkani rats kalbatonebshia, nu zalien zalien ketilia dghes chemi Lenormanis orakuli zalien ketilia. Tkveni urtiertobis gagrdzeleba nakhet 10-anis monetebit chans ak da akats dapharuli informatsia, romelits mianishnebs imaze, rom pirovneba. Tkveni chapikrebuli pirovneba, romelsats ragatsa gegma aks tkventan mimartebashi, ari priad nateli, zalien ketili, siqvarulits sakse. Ak chans
შეიძლება ითქვას, რომ მასაც აქვს რაღაცა სათქმელი ალბათ თქვენთან, ხო? მაგრამ მე გირჩევდით, რომ არ გაიხსენოთ ის საკამათო თემები, ხო? რამაც მოახდინა, ასე ვთქვათ, თქვენი გულის ტკენა ორივეს ხრივ. Იმან თავისებურად აღიქვა ეს თქვენ თქვენებურად. Და ამიტომ დაათბეთ ეს თქვენი ურთიერთობა მეტის სიყვარულით. Იმიტომ რომ სიყვარული ყველაფერს დაძლევს. Სიყვარულის გრძნობით ყველაფერს დაძლევთ. Ვნახოთ აბათ თქვენი ურთიერთობის ბოლო. Ამას შეხედეთ. Მოკლედ დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლით, დაგაქორწინეთ, დაგაოჯახეთ, დაგაბედნიერეთ ორივეს ქესის წარმომადგენლები. Და რატომაც არა და იმუშაოს ამ პროგრამამ, რატომაც არა. ქართველებს გჭირდება გამრავლება, ტკბილი ოჯახები, სითბო, სიყვარული და გამრავლება. Რაც შეიძლება მეტი შვილები, მეტი ბავშვები, ეს არის ჩვენი მისია. სხვა არაფერი, სხვა ყველაფერი არის მოგონილი ხალხო. Მისია არის ჩვენი, რომ დავოჯახდეთ, ვიბედნიეროთ, გავაჩინოთ შვილები, აღზარდოთ კარგი თაობა, კულტურული თაობა, ზნეობრივი თაობა და ასე გადავარჩინოთ ჩვენი ერი, ხო? ჩვენი ერი. Და მოკლედ ეს თემა ძალიან შორსა ბოღანს. მოკლედ მამაკაცებისთვის ამოვიდა ზუსტად იგივესა. ძალიან კარგად გქონდა აჩეხილი, გაოცებული ვარ მეც. ეს და ეს ამოვიდა ზედიზედ. ზედიზედ ამოვიდა როგორც ქალბატონებში, ისევე მამაკაცებთან. მოკლედ დაწყვილება, ბედნიერება, სიხარული ქონოდეთ, ჩემოკარგება როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. მოკლედ არაფერი არ მაქვს სათქმელი, არც პირდაპირ დაგნეული ვარ ასეთი კარგი ინფორმაციით. მამაკაცებო, თქვენ შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ეს ინფორმაცია მობილურში, სადღაც კონტროლში შეინახეთ, რომ თქვენს კი ვერ ნახოთ, იმიტომ რომ ეს იმუშავებს და რაც უფრო ხშირად დახედავთ, უფრო შენელდება ეს ინფორმა ამ პროგრამის, ასე ვთქვათ, განხორციელება რეალობაში. Ну равин ну нахავს ამ ინფორმაციას, იყოს თქვენთან ან კომპიუტერში, ან მობილურში, აი ეს სადღაც შენახული. ეს არის ღვთის მადლი და ამას უნდა გაუფრთხილდეთ. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო. დღევანდელ დღეს ბარბალობას გილოცავთ, ბარბაროვას შემოკარგებო. წმინდა მკურნალი ბარბარეს მადლი შეგეციოთ თქვენ, მეც, სრულიად საქართველოს, ქრისტიანულ სამყაროს შეგვეციოს წმინდა ბარბარეს მადლი. ყოფილიყავით ჯანმრთელი, როგორც სულიერად, ასევე ფიზიკურად. ჯერ სულიერად უნდა ვიყოთ ჯანმრთელი, რომ ჩვენი ფიზიკური სხეულიც გადარჩეს, ხო? ამიტომ ვიზრუნოთ ჩვენ სულიერ ჯანმრთელობაზე. შეგვეციოს წმინდა ბარბარე, მრავალს დაგვასროს ღმერთმა დღევანდელ დღეს. Მინდა მოკლედ გიზუროთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა. Თუ მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, აქ ვარ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.